Piaris mama Eduard Bernaezi ambobda. Halki aris probo da mati martva sheileba instinktit. Modit nu viknebit probo da gavdat sazogadoeba. Sertot mimachnia rom adamians sheudzlia gamotsuros nebismieri talgidan suro metsre talga iqos. Amitom modit vistavlot tsurva. Qovelo shabats 17 saatsa da 15 tsulze. Morushkinas podkasti Radio Imetse. Sulat ar არის ორ შაბათი მძიმე დღე და ზუსტად ამაში ძალიან მალე ერთად დავზრუნდებით. Morushkinas podkasti. Gadatsemis sarmdgenia Sirnaghi Artoteli. Damireket me 574-82-86-86. Tkveni Lali Maroshkina. Მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, Maroshkinas podkasti არის ეთერში. Radio Imedi არის ის რადიო და ის ტალღა, რომელსაც ახლა თქვენ უსმენთ იმ წარმოუდგენელ საცობებში, რომელიც სამწუხაროდ კვლავ არის ქალაქში და მე არ ვიცი რით არის გამპირობებული, პატარა წვიმის წვეთი და რჩერდება სრულიად ქალაქი, არ ვიცი ალბათ გვაბნევს წვიმა. დღევანდელი დღე ალბათ იმითი არის ისტორიული და ძალიან საინტერესო, რომ ჩინეთის და რუსეთის თავკაცები ორი ბირთვული მონსტრი ხვდება ერთმანეთს მოსკოვში. არავის არ ეგონა რომ ეს შეხვედრა შედგებოდა, მაგრამ ის შედგა. ცხადია რომ საუბარი იქნება მსოფლიოს ახალ გადანაწილებაზე. Ცხადია რომ საუბარი იქნება თუ რა როლს დაიჭერს ჩინეთის საბოლოო ჯამში უკრაინასთან მიმართებაში და საქართველოს როლი ამ ყველაფერში. ჩვენ ცხადია ძალიან წყნარად, ძალიან აუღელვებლად, ზედმეტი ემოციების გარეშე უნდა გავიაროთ ეს ტურბულენტური ზონა, მაგრამ რა ხდება საქართველოში? საქართველოში ერთმანეთს აბულინგებს რამოდენიმე ჯგუფი, თან ისე რომ არინდობენ არც შვილებს, არც მშობლებს, მოკლედ დედიან ბუდიანად მიდის ამბავი. აი, იმისათვის რომ გავერკვათ რა ხდება ამ დროს, თუ როგორ მოქმედებს ჩვენზე დედამიწა, ჩვენ დედამიწაზე ეს აგრესია რას იწვევს, ჩემთან დღეს სტუდიაში არის მეცნიერთა კონგრესის სპიკერი ერეკლე შონია, უფოლოგი, მკვლევარი და ჩემი ძმა, მაგრამ იმიტომ რომ ჩემი ძმა არის, ვერ დავაკნინებ და ვერ დავტოვებ ჩემს ეთერს მიღმა, ამიტომ ჩავეწერე და რუდუნებით ველოდებოდი როდის მოითმენდა და მოიცლიდა ჩემთვის. ერეკლე, მადლობა სტუმრობისთვის. ის აგრესია, რომელიც არის წარმოუდგენელი, მე მაგალითად არ მახსოვს. მიუხედავად იმისა, რომ მახსოვს 90-იანი წლები, ადამიანებში ასეთი აგრესია მაინც არ მახსოვს და არის ეს, რომ ვიღაცას ხელს უმართავს, ვიღაცას აწყობს, ვიღაცას ჭირდება ხალხის ეს დაპირისპირება, თუ რაღაცნაირად ხდება ისეთი გეოპოლიტიკური ძვრები, თუ იქნებ რაღაცა ბუნებაში, ან იქნებ რაღაცა არაბუნებრივი ხდება, რაც აი ასე ერთმანეთს აჯახებს ხალხს. ყველაფერი ერთად მოქმედებს, დედამიწა, ადამიანი, ეს არის ურთიერთჩაკეტილი სისტემა, რომელიც ერთმანეთზე მოქმედებს, როგორც დედამიწა აღაგზნებს, ესევე ადამიანი ამ საზოგადოება აღაგზნებს დედამიწას და ამიტომ ამ ჯაჭვს ბევრი გადაცემა გვაქვს ესე გადაღებული და ერთ საათში რაღაცები ვერ ჩავატვიოთ, მაგრამ თუ მე ადამიანი დაინტერესდება და მე ნახავს ჩვენ რაღაცებს, ან ურთიერთდაკავშირებული პროცესებია. მით უმეტესაც დედამიწაზე ხშირად ვამოთხოვმე, რომ დედამიწაზე არის განსაკუთრებული ველების ზემოქმედების ადგილი, განსაკუთრებული ძალის და მადლის ზემოქმედების ადგილი, ანუ გეოგრაფიულად ადგილები არის, სადაც რომელსაც ყველა სავთავის დანიშნულება აქვს, როგორც ორგანიზმში ერთი ღვიძლი, გული, ფილტვი, სხვადასხვა დანიშნულების ქონია. ასევე დედამიწის ტერიტორიაზე არის ტერიტორიები, მათ შორის ეს არის თუნდაც ტიბეტი ავიღოთ, ან სამხრეთ ამერიკა ავიღოთ, ბალკანეთი ავიღოთ, საქართველოს არ გულის ხომ მარტო ესა, კავკასია, კავკასიონის მთები და გარშემო მოსახლეობა. ეს ადგილები, რომელსაც თავთავის დანიშნულება ფუნქციონალი, კავკასიის შემთხვევაში ეს არის ადგილი დედამიწისთვის, რომელიც არის გარკვეული წინასწარ მეტყველი ტერიტორია, რომელიც პირველი გადის გარკვეულ ცვლილებებს სამყაროში დედამიწაზე და სხვებს აძლევს გარკვეულ ცოდნას, მაგალითებს გამოცდილებას. ეს საქართველოს რასაც ვეძახით, ხო, ეს არის აი საქართველოს სულიერ სხეული ავიღოთ, რომელიც კავკასიას ესე ვთქვათ ეფარებაზე გარეზემოდან. აი ეს არის ტერიტორია, რომელიც მნიშვნელოვანია არა მარტო სულიერებისთვის დედამიწის, არამედ თვითონ ინფორმაციის მოსვლისთვის, მოდელების მოსვლისთვის, გარკვეული ტექნიკური განვითარების, ჰუმანიზმის და ასე შემდეგ. და ამიტომ აქ არსებული ადამიანები ასასობით წელი არიან ადაპტირებული ამ ზემოქმედებას, რომელიც მოდის დედამიწიდან, გარემოდან. ანუ როგორც გამტარები არიან. ხო, არიან გამტარები. სინამდვილეში ეს ოქროს საწმისი ზუსტად ეს ხალხია.
თავისი ცოდნით, თავის ფუნქციონალით, თავის რაღაცა უნარებით. ამიტომ ეს ხალხი, რომელიც ცხოვრობს დაძაბულობის ადგილზე, ძალიან პირველი გზნობს განსხვავებებს სამყაროში, როცა დედამიწა გადის სხვადასხვა რთულ მონაკვეთს, ესე იგი სამყაროში, იქ სადაც ახალი რაღაც წესები შემოდის, ახალი პრინციპები, ახალი გამოსხივება, დედამიწა გზნობს და იგზნება, ესე თქვა, ხდება როგორც ესე თქვა, ჩვენთვის არაცოცხალი ნაწილის აგზნება, ესევე ცოცხალის, რომელსაც ჩვენ ბიოსფეროს ვეძახის. Ну, სინამდვილეში ყველაფერი ეს ცოცხალია და ყველაფერი მოქმედებაშია, ყველაფერს თავისი გონი აქვს, ყველაფერს თავისი ზემოქმედება აქვს ერთმანეთზე. Ამიტომ თუ წარმოვიდგინეთ დედამიწა როგორც ერთი დიდი ორგანიზმი, ის თავისთავად რაღაც ეს თქვა, რთულ უბნებს სამყაროში გზნობს. Იგი ეს თქვა იცვლება, იგი აღიზნება, იგი პასუხობს გარკვეული კატაკლიზმებით და უკვე საზოგადოებაც, რომელიც იმ ადგილზე ცხოვრობს, მით უმეტეს დედამიწაზე, მით უმეტეს რომელს, ესე იგი ძალის და უფრო დიდი ძალის და დანიშნულების ადგილებზე, აი კავკასიის შემთხვევაში ეს არის ახალგაზრდა მთები, გეოლოგიური დაძაბულობა, გეოფიზიკური დაძაბულობა და აი აქ მაცხოვრებელი ადამიანები უფრო მგზნებარე ხალხია, უფრო ემოციურია, აქ უფრო მეტი პოეტია, მხატვარი, მწერალი, აქ თუ არ დაუშვათ, როცა არის მშვიდობის პერიოდი, მშიმშვიდის პერიოდი, მაშინ კიდე ყველაფერი კარგია მეტნაკლებად, მაგრამ როცა იწყება აგზნება, პირველი გზნობს კავკასია და პირველი გზნობს აქ მაცხოვრებელი ადამიანები. ანუ ირაკლი, მოდით განმარტოთ, აი იცი რა მინდა გითხრა, აი მარტივი ენით თუ რაღაცა ატკივდა დედამიწას და გეოპოლიტიკური ძრამიდის, ის ხალხები უფრო მეტად გზნობიარი არიან და ატარებენ თავისი თაი ამ მაღალ აგზნებადობას, ანუ არ დავაბრალოთ, რომ ჩვენ ქართველები ვართ ესეთები, რომ დავერიეთ ერთმანეთს, რეალურად რაღაცას გზნობენ, მაგრამ გამოხატვის ფორმები აქვთ ასეთი? ანუ აქ გეოპოლიტიკურ გამზრიმაზე არ არის მარტო დაყოფაზე, აქ არის საუბარი, როცა დედამიწა გადის გარკვეულ სირთულეებს, იქ იწყება დაწყებული ავადმყოფობებიდან დამთავრებული მართლა გეოპოლიტიკური ახალი გადანაწილებებით, ომები, აჯანყებები, უბედურებები, კატაკლიზმები და ასე შემდეგ. და აი ეს ადგილი, რომელიც ჩვენი ადგილი ხო, პირველი გზნობს ამას, რამდენიმე წლით ადრე გზნობს ამას, თავისთავად გადის სირთულეებს და როდის მოდის ციკლური სირთულეები დედამიწისთვის, ჩვენ ერთი 10-15 წლით ადრე, 20 წლით ადრე გავდივართ გარკვეულ წრთობას. როგორ ეს არის ჩვენთვის კარგი, რომ ჩვენ გავიგოთ რას რა მოყვება, ჩვენ ქმედებებს რა და რა დაძაბულობას რა მოყვება და მეორე კაცობრიობისთვის კარგი, რომ ჩვენი მაგალითით შეიძლება მან ისწავლოს, გაანალიზოს და არჩევანი, ანუ ახალი სცენარი აირჩიოს. Ну, ეხლა ეს რასაც ღირსგეობით კაცობრიობა გადის, ის ჩვენ გავიარეთ 80-იანი წლების ბოლოდან დაიწყო ეს ციკლი ჩვენთან აგზნების. ხო, ну პრაქტიკულად 84 წელს დაიწყო უკვე. აგა ეს 1984 წლიდან იწყება აგზნების ციკლი კავკასიაში და იწყება მოემატა 87 წლის და 90-იანებში რაც მოხდა ისიც და 97 წლის ბოლოსთვის უკვე დამთავრდა ეს ჩვენი ეს აგზნება, ეს გადარევა და ჩამშვიდდა მე ხანგრძლივი მშვიდობის პერიოდი იყო. მე 2007 წლიდან იწყება ისევ აგზნება, ემატება აგზნება, ემატება ანომალური მოვლენები და სადღაც 2016 წლისთვის უკვე საბოლოოდ გადაწყდა ის სცენარი, ნუ სამყაროში, ან ჩვენ ფარველ სისტემაში, ესე თქვა, თუ რაც როგორც განვითარდა კაცობრიობა. და ახლა? ახლა არის ის იმ ციკლში შევდივართ, როცა უკვე ამ აღსრულების რაღაცა მექანიზმები დაიწყო, ანუ კაცობრიობა აირჩია რთული სცენარი, ამ აგზნების დროს ის ღიზიანდება, როგორც ადამიანი, ესე საზოგადოება ღიზიანდება, ეფიცება ნერვული სისტემა ადამიანს, საზოგადოებას, ამ ყველაფერს ამ დაძაბულობას მოძდევს ის, რომ ყველა ირევა დედამიწაზე, ყველა იგზნება, ნერვიულობს, ამ ნერვიულობების გამო და ხანგრძლივი დეპრესიების გამო ვერ იღებენ სწორ გადაწყვეტილებას და კაცობრიობა შედის ახალი სირთულეების ფაზაში. ეს სირთულე მე ერთი წუთი სანამ ამ სირთულემდე მივალთ, ჩვენ რომ რუკას გადავხედოთ ახლა, პრაქტიკულად არ არსებობს. ადრე იყო ქვეყნები, სადაც იყო სტაბილურობა და შენ ამბობდი, რა ხა მე რადაც არ უნდა დამიჯდეს, ბილეთს ვიყიდი და საფრანგეთში გავფრინდები და წყნარად ვიქნები. დღეს არ არსებობს ქვეყანა, სადაც შენ შეგიძლია ჩახვიდე და წყნარად იყო. პრაქტიკულად არეულია მთელი მსოფლიო. დღეს მართლა რეალურად ძალიან ბევრი რამე წყდება და მთავარი არ მივიდეთ ვირთულ კატასტროფამდე და ბევრჯერ ამ სტუდიაშიც გვისაუბრეთ
უბრია, ხო, რომ ისეთ ფაზაშია შესული ეს დაპირისპირება, რომ პრაქტიკულად ერთი ნაბიჯია, როგორც კარიბის კრიზისის დროს დარჩენილი ბირთულ კატასტროფამდე, ხო? რა უნდა გავაკეთოთ და მეც ასე ვფიქრობ, როგორც ჩვენ, რომ იმას, რასაც ჩვენ სოცქსელში ვუყურებთ, სოცქსელი ხო არის ადამიანის პირწიგნაკია, ხო, პრაქტიკულად ჩვენ სახეს აჩვენებს, რომ აი ეს აგრესია, აი ეს სიგიჟე, აი ეს ერთმანეთის არდანდობა. Anu, რაღაცას რეალურად ეს ადამიანების აბსოლუტურად სხვა რამეს გრძნობენ და უბრალოდ გამოხატვა აქვთ ასეთი და არ იციან ამ დროს ვის დაარტყან და რეალურად რა უნდა ქნან, არ ვიცი, ეკლესიაში წავიდნენ. Თან ეს ყველაფერი მოხდა დიდი მარხვის დროს. აი განსაკუთრებული აგრესიული ფონი შეიქმნა იმ დროს, როცა უნდა ყოფილიყო ადამიანი მაქსიმალურად შემწყნარებელი. Რა ხდება, რა გვებძვის ასეთი? Ну, факти ის არის, რომ საზოგადოება სადა ახასიათებს თავისი თვითრეგულირების გარკვეული კანონები და თავისი ეს იგი მეთოდები აქვს ყველა საზოგადოებას ეს გააჩნია, რომელ კონტინენტზე და რომელ განეზე იქნება, ხო? ამიტომ ქართველებს ქონდა ჩვენი თვითრეგულირების და თვითდალაგების რაღაც მექანიზმი, რომელიც ჩვენ მოუწლე მოვშალეთ, ახალი ვერ შექმნით. ამიტომ სირთულეების პერიოდს, როგორც გადავდიოდის, მაგალითად სიმღერით ხდებოდა ქართველი ომს, ჭირს, უბედურებას, გარდაცვალებას და შემდეგ, მათ შორის ესე იგი შრომას და ასე შემდეგ, მან მაგალითად იგივე ნადიმები რაც იმართებოდა ქეიფს, რასაც ვეძახით ჩვენ, ან ჩვენი დამახასიათებელი ესე იგი დაწვრთების გაცვლა ერთმანეთთან, მეგობრობა და რაღაც წესების ურთიერთობით, რომელიცაც იყო დარეგულირებული ჩვენი ყოფა. ბოლო წლის განმავლობაში ჩვენ ეს მოვშალეთ, ახალი ვერ შევთავაზეთ და ამ ყველაფერმა მოარყია ჩვენი ფსიქოემოციური ფარი. ანუ ჩვენ ომების გაატანილი ომების შიშების სირთულეების გამო გავხდით მოწყვლადი სტრესების მიმართ. სტრესების გამო, ხანგრძლივი სტრესების გამო იძაბება საზოგადოება, იგი ვერ მრავლდება, იგი ვერ ცოცხლობს პრაქტიკულად, ვერ იჩევს სწორედ თავის მაღალ მართვის სისტემებს და ხდება ის, რომ ამ საზოგადოების გადაგვარება და ჩანაცვლება იწყება. და პლუს კიდე ის ხით ჩატეხილობა, რაც გაჩნდა სამწუხაროდ მშობლებსა და შვილებს შორის. ხო, ნუ ეს ახალი არ არის, ეს არის დაახლოებით 200 წელიწადში. პრობლემა ეს არის, საქმე პერიოდის არის. ამ თემას ვწერდით ხოლმე ჯერ კიდე უნივერსიტეტში რო ვაბარებ. ზოგადად ამ ხით ჩატეხილობით არა მარტო საუბრობს შორის, ამეთ საზოგადოების სხვადასხვა ფენას შორის. ამიტი ვიმართებით, კოლონიალურად ვიმართებით ჩვენ და ეხლა ის მომენტია ზუსტად ისტორიული, როცა დაიწყო ახალი გადამთამაშება ამ ყველაფრის, რომ ჩვენ მოვიკრიბოთ გონიერება და ანუ ეს ხით ჩატეხილობას მოვეშვათ, გავამთლიანოთ ერი და ახალი წესები შემოვიტანოთ მართლობის, ანუ მართლობის რას ვამბობ, ჩვენი ურთიერთობის წესები შემოვიტანოთ, რომელიც იქნება ჩვენი ფსიქოგენოტიპისთვის, როგორც ახალი ფარი, ფსიქოემოციური ფარი იქნება, რომელიც გადაატანიებს ადამიანკაცობრიობას. А ჩვენ პირველ რიგში ამ სახში ვყოფ, კავკასიის სახში ვყოფ ადამიანებს, მე უკვე კაცობრიობას, თუ ჩვენთან გაამართლა ამ სიტუაციამ, მე სხვადასხვა ქვეყნები გადაიღებენ ადამიანურ სტილს, ახალ ჰუმანიზმს, ახალ რაღაც ურთიერთობებს, რომელიც კიდევ დაფუძნებული თავისთავად რწმენაზე და ძველ რაღაც წესებზე, მაგრამ ფაქტი ისაა, რომ ამ ყველაფრის ახლებული გააზრდება ეხლა ზუსტად საჭირო, რადგანაც ესე თქვა საზოგადოებას მიიღოს გაზარჩენის გარკვეული რეცეპტი და დღესდღეობით ეს ჩამონგრეული, სულიერად ჩამონგრეული საზოგადოება, რაც მან არ უნდა თქვას, რომ იგი არის მართლმადიდებელი, ან მუსულმანი, ან კრიშნაიდი, ან ნებისმიერი კონფესიის წარმომადგენელი, ეს არის მხოლოდ ზედაპირი, შინაგანად საზოგადოება არის მორღვეული. ამიტომ ამ მორღვების სიმპტომატიკა არის ეს ჭამა, რომელიც მიმდინარეობს კინ სოციალურ ქსელებში, კინ ტელევიზიაში, კინ პარლამენტში, კინ პარტიებში. ეს არის პროცესი, რომელსაც ვიზახით ატომიზაციის პროცესი, განცალკევების და ერთმანეთის დაპირისპირების პროცესი, რომელიც არ მთავრდება 30 წელია ჩვენ შევედით ამ ფაზაში, ამ დაძაბულობის და ამ ფაზიდან გამოსავალი არის მხოლოდ ერთი, მხოლოდ გონიერების ჩართვა, ერთიანობისკენ სწრაფვა და დალაგება. ყველაფრის ყველანაირი პოტენციალის თავის ადგილზე დალაგება. სად არის ეს გონი? ჩვენ აი ვლაპარაკობთ გონზე. აი უყურე, რომ საუბრობთ გონზე, გონი ჯერ უნდა იყოს და არსებობდეს, ხო, რომ ვთქვათ ერთმა გონმა მერე შვა სხვადასხვა გონებასთან აი ესეთი რაღაცა კავშირი. ჩვენ არც კავშირი გვაქვს, არც გონი გვაქვს, არც არ არის ის მართველი სტრუქტურა, ეს ვიღაცა მაინდამაინც მართველ სტრუქტურას ნუ ეძახის თავრობას, ხო? დავანებოთ თავი, ხო? ადრე იყო, ვთქვათ, იყო სამეცნიერო წრეები, ხო? იყო სათათბიროები, ადრე იყო ხევისბერი გოჩას
გოჩა აგერ საიდან მოდის ხო ხევისბერის ინსტიტუტი არსებობდა და თქვა ცოფლად მიდიოდნენ ხევისბერებთან და ჭკუას ეკითხებოდნენ დღეს აი ფიქრობ სამეგობროც თითქოს რაღაცა მოიშალა ხა მე არ ვამბობ კონკრეტულ ადამიანებზე მაგრამ ძირითადად აი მე ძალიან ბევრი ვიცი ადამიანი რომელიც ამას მომე მეგობარიც კი არ დამჭა ვის ველაპარაკო სად წავიდეს აი ეს გზაბნეული ხალხი სოფლად ქალაქად აღარ აქვს მნიშვნელობა თან სოფელი და ქალაქი ისე აირია ერთმანეთში რომ მე რომ მკითხო სოფელს რომ თვითყოფადობა შეენარჩუნებინა ბევრად უფრო მარტივი იქნებოდა ქალაქისთვის და სუარეულია ყველაფერი როგორ უნდა დაალაგდეს ეს რა რეცეპტი არსებობს ამის და ვის შეიძლება ეს რეცეპტი კონდეს ბოლოს და წელს აი ეს სახელმწიფო იმართება ესე ზუსტად არეულობით და ამ კოლონიალური მიდგომებით ორში და მართვის სიტუაციაში გარედან მოსურნენი მართვის. ამიტომ ესე უკვე ვერ გაგრძელდება ამ ინერციით სახელმწიფოს მართვა, სახელმწიფოს ყოფა, აი ამ დიდი გადათამაშების და დიდი გეოპოლიტიკური ძვრების და ახალი გადანაწილების პერიოდში ირევა ყველაფერი კარგად თუ ტურბულენტური გარემო იქნება და აი ახლა უკვე გვჭირდება იმ შეგუებული წონასწორობიდან, შეგუებულ წონასწორობას გულისხმობ იმ ჩვეული გარემოდან, როგორიცაც მართავდით 30 წელი და იმ ინერციიდან გამოსვლა, კომფორტის ზონიდან გამოსვლა გვჭირდება, აი მგონიერების შემოკრება გვჭირდება, იმიტომ რომ ყველა ეს კომპონენტი რომელიც არჩა ასახელვალი ეს არის ეს ყველაფერი ას და ასახელე ეს გონიერება სულიერება ეს ხევისბერები და ეს ყველაფერი არის უბრალოდ ამაში შეიძლება შემკრველი გარკვეული ფუნქციონალი რომელიც ამას შეკრავს დაალაგებს თავთავის ადგილზე და ამ ერს აიყვანს სწორი მიმართულებით თუ ახლა მსელობა ამის გაკეთების გვაქვს ჩვენთან მეცნიერთა კონგრესში სადაც ვცდილობთ რომ ეს გონება შემოკრიბოთ როცა ვამბობთ სიტყვა მეცნიერს არ გულისხმობთ იქ აკადემიკოს და პროფესორს მარტო დაწყებული წემსიდან დამთავრებული პეტრე პატრიარქით ყველას ვისაც ამ ქვეყანაზე რაღაც გონიერება ახასიათებს სულიერება ახასიათებს ამ ხალხის შემოკრებას და ამ ხალხთან ერთად რაღაც სიტუაციის გადაწყვეტას სწორ მართვას ჯანსაღ ესე იგი რეალიზაციაში შეყენება სახელმწიფოს თავისთავად ეს ყველაფერი უნდა იყოს როგორც ჩანს მაინც პოლიტიკური ხასიათი აქვს ამასით რომ ეს არ არის სტანდარტული პოლიტიკა რომელსაც ხალხი მიეჩვია 30 წელი ეს არის რეალური პოლიტიკა ეს არის რეალური შენი რესურსების რეალური მართვა და აი ამის შესაძლებლობა გვჭირდება ზუსტად რომ ისე უნდა ჩამოვყალიბოთ ეს ზალა რომ მე ეს ზალა იყოს სასრულელი და აი ზალა თავისთავად რთავს თავისთავში ყველა სისტემა საქართველოში არსებულს ეძახის სათანადოდ ეხლა არ არის პერიოდი პარტიების, არ არის პოლიტიკოსების პერიოდი, ეხლა ან გონიერებით, ან მეცნიერულად სხვასაც მიუძგებით და თავს გადავირჩენთ და სხვასაც გადავარჩენთ, ან და ის ესე ვთქვათ ინერცია რომელსაც მიმართებით ბოლო აწლეულები და მეტის კიდე ბოლო 200 წელი ეს ამ მომენტში არის ჩვენთვის დამაქცეველი, ეს იწვევს უკვე ჩვენ ჩანაცვლებას ეს იწვე უკიდე განო აგრესიას და ემოციურობას არის რომელიც არ მშვიდდება და ეს რომელიც ყოველ იმატებს აი წავღებს ჩვენ უმატებს და გამოდის ის რომ ამ აზვირთებულ ოკეანეში ახალი გადანაწილების ახალი სირთულეების ჩვენ არ ვიცი ჩვენ თავის მართვა და ვივართ მოლოდინში რომ ახალი პატრონი რაღაც ჩაგვყავს მაგრამ უყურე ხა შენ ამბობ მეცნიერთა კონგრესი ვიცი რამოდენიმე ჟურნალისტი რომელიც ფეისბუქზე დაწერა მოდით გავაკეთოთ ჟურნალისტური დიდი გაერთიანება თუმცა რამდენჯერ სადეთ არაზუს არ გამოსულა არის კიდევ პოლიტოლოგების პოლიტიკოსების ანალიტიკოსების გაერთიანება იქ თქვათ მეც ვარ და ჩვენ ვცადეთ ესე დამსხვდარიყავით და წნარად გვესაუბრა იმაზე რა ხდება ქვეყანაზე ანუ ადამიანებში იბადება სურვილი რომ რაღაცა შეიქმნას ჯგუფები სადაც იქნება პოლემიკა შექმნილ ვითარებაზე და როდის იქნება ხო ასეთი ჯგუფები როცა ჩდება ვაკუუმი ურთიერთობის როდესაც რაღაცა ნაბიჯი უნდა გადაიდგას და უნდა მართლა მე დაგესესხები შენ რომ რეალურ პოლიტიკას უნდა დაუბრუნდეთ ნამდვილად არა იმას რასაც გვაწვდიან თქვა ეკრანებიდან არამედ მართლა განვიხილოთ რა ხდება მართლა სოფლიოში ის კერერის დანახვაც ჩვენ გვინდა მართლა რა შეიძლება იყოს გამოსავალი მართლა რა კრიზისი შეიძლება დადგეს აი ხა საქართველოსთვის ხო კრიზისი გასაგებია რომ ფრონტის ხაზზე როდესაც გადის შენი ქვეყნის მომავალი ძალიან რთულია და როდესაც ყოველწუთში იცი რომ შეიძლება მეორე ფრონტის ხაზი აქ გაიხსნას და რეალურად ხვდები რომ რუსებს შემოსლაც არ დაჭირდება 15 კილომეტრის სავალში არის ტანკები ანუ ერთი ავზი ბენზინი დაჭირდებათ აქ ჩამოს სასრულად არც კი ხო? იცი რომ შენ ყავს მეზობელი რომელიც მუდმივად მზად არის, გამოეკანოს და რაღაცა სიშლეგე ჩაედინოს და მაინც წითელ ალამს უტრიალებს ხვირწინ. იცი რომ რაღაც თუნდაც აი ეს კანონი რფარა რომელიც უნდა მიღებულიყო
თქვა შეიძლებოდა ამაზე ყოფილიყო ჯაბა ასე 2-3 თვისი როდესაც უკვე ევროკავშირი მიიღებდა თქვა სხვა ქვეყნები საბერძნეთი მიიღებდა და შემდეგ უფრო მარტივად აი თითქოს ყველაფერი კეთდება იმისთვის რომ აქ უფრო აირიოს უფრო აი რაღაცა უხილავი ხელი ურევს ახლა თუ დავასესხებით ლაოძის რომ ჯერ კარგად უნდა არიო რომ დაალაგო დაალაგებასაც რო ვერ ხედავთ აი სად მივდივართ და რა შეიძლება სკეფსისი არის ადამიანებში არის ძალიან დიდი დეპრესიული მომენტი. ხა შენ ყოველს კარგად იცი რამდენი ადამიანი გირეკავს, რომელსაც ზოგს სუიციდის მცდელობა აქვს, ზოგს საკუთარი შვილები აღარ უნდა, არის ეს რთული და მძიმე ფონი. ყოველს ფსიქიკა, ასე ვთქვათ, სლენგს ვიხმარ და ვერ ქაჩავს. რა უნდა ქნან ჩვეულებრივმა ადამიანებმა? ვთქვათ, ვისთან გაწევრიანდნენ, სად მივიდნენ, როგორ მოიქცნენ, სახლში ჩაიკეტონ, სახლიდან გავიდნენ, სოფელს გაეშურონ. ხა პატრიარქმა თქვა წლების წინ, რომ სოფელს დაუბრუნდითო და ჩვენ მაშინ ყველა ვკითხულობდით, რომ ნეტამ რატო თქვა ეს? ნეტა რატო რა იგულისხმოდა? ეხა ხვდები, რომ ალბათ მიწასთან ყოფნა, სოფელში ყოფნა, ბუნებაში გასვლა მნიშვნელოვანია. რა უნდა გავაკეთო? თუ აქ ეხა ვიდგეთ ეხა კლავ ეხა როგორც ჩვენ მრავალათასიანი მსმენელი გვისმენს მურიქ რაღაც გაჭედილობაში ქუჩაში და დავლიოთ ასე უსიხარულოდ ჩვენი დღეები. რა უნდა ვქნათ? არა, აქ ჩვენ სიტუაციაში არის სასიხარულო ის, რომ ეს ამბავი რაც დღეს ხდება დედამიწაზე, ეს ჩვენთვის არ ახალია, იმიტომ ჩვენ საზოგადოებამ აქ გავლილი ის 30 წელი, თუნდაც ეს არ იყო გამოცდილება, ეს პრაქტიკულად იყო როგორც მოსესეული 40 წლიანი გარკვეული ციკლი, რომლისგან ეხლაც უნდა დავიწყოთ ამიდან რაღაცა გამოტანა მნიშვნელოვანის და ესენციის და უკვე უნდა ავაწყოთ ჩვენი სახელმწიფო შესაბამისად. ანუ ის მომენტები, რომელმაც ჩვენ დაგვაქცია 30 წლის წინ და რომელიც დღეს ისევ მეორდება, ის უკიდეგანო ემოციაზე. ო, ეს ემოციურობა, ეს ერთის ხრივ კი არის მტკივნეული ჩვენთვის, მაგრამ ეს ჩვენ უკვე ნანახი გვაქვს ეს კინო, ამიტომ საზოგადოება ესეთი. ო, ესეთი ადვილად ამაზე არ ავარდება. და ამიტომ ჩვენი ხალხი არის ბძენი, ეს ერთი. მეორე თემატიკაა ის, რომ ეს ხალხი ჩვეულები ადამიანები თავისთავად ეს არ უნდა ცდილობდნენ რომ როგორმე ამ თუნდაც მედია წლეხიდან და ამ წლეხიდან ამ ერთმანეთის ლანძღვიდან გამოვიდნენ. აბსტრაქტირდნენ. სულებები იწყება საკუთარი თავიდან იწყება სულებები. ამიტომ თუ გვინდა ჩვენ გვინდა რაღაცის გონიერების მართული, ეს გონებიც ეს მიმართული და წარმართული ნორმალური საზოგადოება შევცვალოს, ჩვენ თვითონ დავიწყოთ ცვლილება, ელემენტარულად არ უნდა ვლანძღოთ ეს ხალხი, არ უნდა დავიწყოთ, უნდა როგორმე მოვეშვათ ამ დაძაბულობას, ჩვენ ჩვენი საქმე ვაკეთოთ და როცა იქნება ეს არჩევანი იქნება გასაკეთებელი რაღაც, უნდა არ უნდა წავიდეთ ჩვენ სულიერ კომპრომისზე, უნდა გავაკეთოთ ის რომ შევარჩიოთ ქვეყნის უკეთესი. და ჩვენ ყველაფერი გავრყვენით ბოლო წლები არჩევნებიდან დაწყებული, ნუ დამთავრებული ყველაფრის ცხოვრებით და უცხოებით. პოლიტიკა რო ყველაზე გარყული საქმეა, ხა ესეც ხო ჩვენი მოგონილი არ არის. კი, მაგრამ ახლა პოლიტიკა როცა არის შენი ქვეყნის სამართავი პოლიტიკა, იქ არათუ ბინძური საქმეა ეს, არამედ პირიქით. ამაში საუკეთესო ნახევარჩიოთ ყოველთვის ისრო ეს ჩვენი სახლი უნდა იყოს მართული საუკეთესო ძალების მიმართ, უნდა ჩამოვაყალიბოთ პოლიტიკური ელიტა, ოღონდ ნამდვილად გონიერი და არახელოვნურად შეცხრილი. ამ პოლიტიკური ელიტის ჩამოსაყალიბლად ზუსტად ჭირდება ინტელიგენცია, ანუ საუკეთესო ნაწილი ამ საზოგადოების, რომელიც იქნება, რომელიც ძალიან გაფუჭებულია ეს სიტყვა, ხო, ამ დაძაბულობებში ძალიან გასვარეს, მაგრამ სახელმწიფო ისე არ იმართება, თუ მას არ აყავს საუკეთესო ნაწილი. ესაა ის ცხელი კულტურული ფენა, რომელმაც უნდა წარმართოს საზოგადოება. და ზუსტად ჩვენი, აი ჩვენი ორგანიზაციის ამოცანაა, რომ აი ამ კულტურულ ფენასთან დავამყაროთ ურთიერთობა, გამოვაფხიზლოთ, გამოვაცოცხლოთ, რომ ბევრი არის მას შორის სულ გაყიდული, ბევრი არის სავისთავთან კომპრომისზე წასული, ბევრი არის დაშინებული, ბევრი არის უიმედოდ, ნიჰილიზმში, ანუ ფარხმალი ყავს აქ დაყრილი და აი ამ ესე იგი სანსლით დავდივართ და ამ ავტორიტეტებს ისევ ვაცოცხლებთ, ვეძებთ რომ და პლუს ახალი ტალღის ავტორებს ხმით. ირაკლი, წარმოიდგინე, დღეს ერთი მინისტრი წავიდა, მეორე მოვიდა. და უცებ აი თვალსა და ხელშუა ხედავ, რომ ადამიანები, რომლებიც ხოტბას ასხამდნენ გუშინ,
იმ მინისტრს დღეს ასე ვთქვათ მიწაში დებენ. ანუ საზოგადოება მომენტალურად იცვლის ფერს, როგორც კი რაღაცა ცვლილება ხდება. და მე ხვდები რომ იგივე ხალხს შეუძლია რომ შენ დღეს გაგახმერთოს და ხვალ შენზე თქვას რომ შენ ხარ უკანასკნელი მოღალატე. აი საიდან მოვიდა აი ასეთი დაპირისპირება, აი ასეთი რადიკალიზმი, როდესაც ერთ დღეს ვიღაცისთვის კერპი ხარ და მეორე ის ზუსტად ვისთვისაც კერპი ღავი გადაგივლის. გასაგებია რომ ეს ხა ქრისტეს უღალატე და პატრიარქის წინააღმდეგ იბრძვიან და გასაგებია რომ ჩვეულებრივი ადამიანები ყოველთვის არიან თავდასხმის მსხვერპლი, მაგრამ რატომ ვერ გავიზარდეთ? რა გვაკლია იმისთვის რომ გავერთიანდეთ? სხვათა შორის მინდა გითხრა, იმ რეგიონებში სადაც კარგად მუშაობს აი მრევლის ინსტიტუტი, ის ადამ მოძღვარი რომელიც თავის მრევლთან ძალიან ახლოს არის, მე ვიცი რამოდენიმე ესეთი რეგიონი, იქ სიმშვიდეა, იქ ჩხუბი არ არის, იქ ავტორიტეტი, ანუ იქ იმ რეგიონებში სადაც მამაო მეუფე ავტორიტეტულია ძალიან. ხა მე ძამიჭირს ამ თემებზე ლაპარაკი, იმიტომ რომ საკმაოდ შორს ვარ ამ თემებიდან, თუმცა ვცდილობ რომ დავუახლოვდე, მაგრამ ფაქტია რომ გამოიკვეთა ეს ტენდენცია და კარგია რომ ეს არ არიან თქვათ ვიღაც ქურდები და ძველი ბიჭები და არის საეკლესიო პირი. ვისთან უნდა მივიდეს ხალხი რომ დაელაპარაკოს? იმიტომ რომ დღეს მთავარი შენ რო ხვდებიან რას გეუბნებიან, გვეშველება რა მე? მე რო ხვდებიან რას მეკითხებიან, გვეშველება რა მე? და სულ რო ეუბნები რომ შენ თვითონ უშველე, შენ რაღაცა გააკეთე იმისთვის რომ შენ თვითონ უშველო, შენ თავს ხედან და წუწუნებენ. წუწუნი გახდა რა ვიცი პური მათი არსობის. აი მე არ ვიცი ქართველი რომელსაც ამდენი ეწუწუნოს რაც დღეს ხდება, რა ასეთი რა გჭირს? ნუ ამიტომ ვამბობთ რომ მოშლილია სახელმწიფოებრიობა, მოშლილია ეს კავშირები, მოშლილია წესი მოირღვა და მოხდა საზოგადოების განშრევება. ეხლა ის ნებისმიერი სოციუმი რომელსაც დაასახელეთ დაწყებული ქურდებიდან დამთავრებული მღვდლებით და ნებისმიერი სოციუმით, ეს არის ერის სხეული, ესაო ერთიანი ორგანიზმი. ამიტომ ლაპარაკობთ გვაქვს ხოლმე შეხვედრები, მე არ ვყოფ, არ გამოვყოფ ხოლმე მიშა სააკაშვილს ცალკე, ბიზინას ცალკე, რიად ცალკე, ედუარდ ცალკე, სახელებს და გვარებს არა, ეს არის მთელი ორგანიზმი ვართ, ჩვენ სხეული ვართ, ერთიანი სხეული ვართ, ერი რომელსაც გვაქვს ჩვენი სირთულეები და ამ როგორც კარგი ესევე ცუდი. ეს ამიტომ კარგი უნდა გამოვკვეთოთ ერთმანეთში და რაღაც კარგისკენ უნდა წავიდეთ. ეს ჩვენ სხვა გზა არა გვაქვს, თუ ვარ და უკიდებელი ერი, იმიტომ არც არავისი ნაკლები ვართ, არც არავისი მეტი არა ვართ. ძალიან დიდი აგრესია არის. ამიტომ არა, მესმის რომ ეს აგრესია არის, ეს აგრესია არის კულტივირებული, ეს აგრესია. აი ეს ერი კარგი მართვის შემთხვევაში, სწორი მართვის შემთხვევაში, და სწორი მართვა არის, რომ ზუსტად სისტემური ცვლილებებია საჭირო და ამ სისტემაში უნდა იყოს ყველა თავის ნიჭის შესაბამისად დასაქმებული და თავის ადგილას არ შეიძლება კლერკი მოიყვანოს დასვა მინისტრის ადგილზე და მერე თავისთავად ეს კლერკიო წავა ერთ ფეში და უწყებენ ამას ლანძღვას და გინებას და ამას ყველაფერს ხარს უჭერს ის ორგანიზმი თავისი იმ კულტურული ფერით და ყველას, რომლებსაც ესე მიაჩნია რომ მან გადააბარა ნება სხვას მისცა და ამ რადგან სხვას მისცა ნება, ის სხვა გარკვეულ წესებს ამყარებს, გარკვეულ კარგა არის, კარგი რა არის, ცუდი და თავისთავად ის როცა იწყვის კარგია, ყველა ამბობს რომ კარგია, როცა იწყვის ცუდია, ცუდია და სისტემა არის გარყვნილი თავიდან ბოლომდე. ყველა სახელმწიფო ორგანო ავიღოთ თუ აი ეს კულტურული ფენა, ჩვენი ინტელიგენცია იგივე, რომლის გამოცოცხლებასაც ვცდილობთ, ეს ხალხი არის ის, ვინც თავის ეს თქვა სულიერ კომპრომისზე არიან წასულები დიდი ხანი. ამასგან კრიტიკული აზრი მთავრობის მიმართ ვერაზროს მოისმენებს, ვერაზროს მოისმენთ ეს ამ აზრს და ქვეყანა რო იჩეღებოდეს, ქმელი არ არსებობს, რომ ხალხო სად მივდივართ, იმიტომ რომ ნუ ესენი არიან კონფორმისტები. რა მეორე უკიდურესობა, რომელიც ამბობს, რომ სუ იჩეხება და სუ ცუდ გზით მიდიან. მესმის, ხო, მაგრამ აქ არის აი ეს ნაწილი, რომლის ვიცი ხდება სიჩუმიცაც ხდება ამ ყველაფრის ესე მართვა, ხო? ესაა კატასტროფა. ამიტომ ამ ნაწილის გამოფხიზლებას ვცდილობთ. ვცდილობთ რომ ჩავრთოთ საქმიანობაში და ამას ყველაფრის ეშინიათ, ამიტომ მათ ეშინიათ თავის წონასწორობის დაკარგვის და ამიტომაც ნუ ჩუბად არიან ხოლმე. და ესე ერთი ნაწილი გამოსაფხიზლებელია და მეორე ნაწილი მისაძინებელია. არა, ამაზე აგაზე არ არის. ყველაფერი როგორც სისტემა, როგორც შემოა ნორმალური მართვის და რეალურად ერი გამოიღვიძებს და ის ელიტა სწორად წარმართავს თავისას, რომელსაც ჩვენ ვეძახით რეალური პოლიტიკური ელიტა და არა ის, ვინც უბრალოდ ჩანს ეკრანზე, იმიტომ რომ შეუძლებელია სიებით შედგენილი პარლამენტი, მაგალითად
რომელიც არც იცი ვინ ვინ არის და ამ დროს 150 კაცლია მილიონერი იყოს. იმიტომაც არ რომ იშლება თვალსა და ხელშუა ვიღაც ამბობს რა მომიტანეთ, რას მომაწერინეთ ხელიო, მე რე ბოდიშს ვიხდით და მე რე ბოდიშს აღარ ვიხდითო. დღეს რამოდენიმე უკვე დატოვა პარლამენტი, ანუ ჩვენ ვიღებთ აი დიდ რღვევას. მე ვიტყოდი ესეთი დიდი რღვევის პერიოდში შევდივართ, რა ძალიან ცუდი და მძიმე სანახავია. კი ბატონო, და ამიტომაც მეცნიერთა კონგრესში ეს ჩამოყალიბდა ესე ასე გადარჩენის ერთ-ერთი 21 პუნქტია და ერთ-ერთი პუნქტი არის ის რომ პიროვნებათა პარლამენტის შექმნა და ამ პიროვნებების ძიება გვიწევს სანთლით რეალურად. ამ პიროვნებებს წლები ანადგურებდნენ და ამიტომ ძალიან რთული ხდება ელიტებზე როცა საუბრობთ ყველგან მსოფლიოში რაღაცა ის ფენა საუკუნეებით იქმნებოდა იყო ოჯახები რომელიც იყო დინასტიური საქართველოში რაღაცა მოსპეს რაღაცა ვერ შექმნეს და სამწუხაროდ ჩვენ ახლა ყველაზე რთულ და მძიმე მე არ ვიცი არ მახსენდება ასეთი რთული პერიოდი ხო ერთი წუთი გვაქვს რა რასაც ხო აქ არ თავარი ის არის ჩვენ ვართ პატარაერი ჩვენ ვართ პოტენციალიანიერი ჩვენ ვართ ერი რომელიც გარკულ წესებს ამდენი 1000 წელეული ექვემდებარებოდა ამდენი დამპყრობელი ესე იგი გადავიტანეთ და გადავრჩით ამიტომ ერთხელაც არის ის რომ ფარველობა გვაქვს ჩვენ სამყაროსეული უფლისეული დღესაც არის ის რომ თვით ორგანიზაციების უნარი გვაქვს და მოვინდობებ ძალიან სწრაფად შეგვიძლია ყველაფერს დალაგება უბრალოდ ამისთვის სწორი ადამიანები უნდა იყოს შერჩეულები და კადრები თავისთავად და პლუს სისტემა უნდა იყოს შეცვლილი რომ აქ ვიღაც ერთი მინისტრის შეცვლა ან ერთი არ შველის ამ სისტემის მიდგომა უნდა შეიცვალოს ზოგადად ადამიანებთან გასაგებია მე არაერთხელ მითქვამს რომ ხშირად მთავრობა კარგავს კავშირს თავის საკუთარ ხალხთან და ეს რაც უფრო დრო გადის ეს უფსკული უფრო დიდი ხდება და აგერ ვართ ჩვეულებრივი ადამიანები აგერ არის სტუდია და მე ვფიქრობ არა აქვს მნიშვნელობა ის იქნება მინისტრი მოადგილე რომელიღაცა უწყების ხელმძღვანელი მუდმივად უნდა იყოს კონტაქტზე ადამიანებთან იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩვენ ვართ ის ძალა რომელიც მათ ხელფასებს უხდით და რომელიც ვართ მთავარი ძალა ქვეყანაში იმიტომ რომ ჩვენ ვართ ჩვეულებრივი ადამიანები, საქართველოს მოქალაქეები, ძალიან დიდი მადლობა ერეკლე. მე გემშვიდობებით, ძალიან პოზიტიურად, ყველაფერი კარგად იქნება და შემდეგ ორშაბათ ძალიან კარგ სურპრიზს დაგახვედრებთ ამ სტუდიაში. ნახვამდის ორშაბათამდე.